მოგესალმებით, დია ჯიზე. Ისინი შეუძლებელ სითხოვენ, რომ ერთის მხრივ ქვეყანაში არ არსებობდეს COVID-19-ით გამოწვეული პრობლემები, მათ შორის ეკონომიკური და მეორეს მხრივ ქვეყანაში არ იყოს არანაირი შეზღუდვები და სავალდებულო რეგულაციები, განახლდეს ფრენები, ქორწილები, ქელეხები და სხვა. Ამის შესახებ ინფექციური პათოლოგიისა და შიცის ცენტრის დირექტორმა თენგიზ ცერცვაძემ გავრცელებულ მიმართვაში აღნიშნა, მისი თქმით, ადამიანების გარკვეული კატეგორია პასუხს სთხოვს ხელისუფლებას, ისე რომ არ უნდათ თვალი გაუსწორონ სინამდვილეს. Ბოლო ორი კვირის მანძილზე საქართველოში აღინიშნება COVID-19-ის შემთხვევების მატება, რაც მოსალოდნელი იყო ქვეყანაში შიდა შეზღუდვების მოხსნისა და მობილობის გააქტიურების ფონზე. Ნიშანდობლივია, რომ ეს მატება ყველაზე მნიშვნელოვანია აჭარის რეგიონში, რომელსაც ზაფხულში დამსვენებელთა დიდი რაოდენობა სტუმრობდა. ანალოგიური სურათი აღონდ გაცილებით უფრო დიდი მასშტაბებით ევროპისა და ჩრდილოეთ ამერიკის პრაქტიკულად ყველა ქვეყანაში, იმდენად, რომ ზოგიერთ მათგანში აქტიურად განიხილება სერიოზული შეზღუდვების ხელმეორედ შემოღება, ხოლო ბევრისათვის სამაგალითოდ მიჩნეულმა ქვეყანამ, ისრაელმა, ამა წლის 18 სექტემბრის დან სრული ლოკდაუნი, ჩაკეტვა, კარანტინი გამოაცხადა. სამწუხაროდ ცალკეული პირები ცდილობენ ტენდენციურად და მაქსიმალურად მუქფერებში წარმოაჩინონ არსებული სიტუაცია. კეთდება განცხადებები, რომ საქართველო საუბედუროდ დაადგა კორონავირუსის გავრცელების ყველაზე უარეს სომხურ სცენარს და სხვა. Gazet rezonansis განცხადებით კი საქართველოში დაბიქსირდა გარდაცვალების შემთხვევათა ნახტომისებრი ზრდა. Იქნება შთაბეჭდილება, რომ ადამიანთა გარკვეული კატეგორია პასუხს სთხოვს ქვეყნის ხელისუფლებას, ისე რომ არ უნდათ თვალი გაუსწორონ სინამდვილეს, თუ რა მდგომარეობა რეალურად საქართველოში და რა ხდება დანარჩენ მსოფლიოში. Ბოლო ორ კვირაში დაფიქსირებული COVID-19 შემთხვევების ზრდის მიუხედავად, საქართველო რჩება ქვეყანად, რომელიც ევროპისა და ჩრდილოეთ ამერიკის ქვეყნებიდან ყველაზე კარგად უმკლავდება პანდემიას და ეს ცალსახად აღნიშნულია მთელი მსოფლიოს მიერ. Ambobs Tengis Tsertsvadze. Mispos infektsiuri patologiisa da shitsis tsentris Facebook gverdi avtseleps. Dgheisatvis sules iqo gamoitsareda arkhirata ar gamotavot momdevno videoebi. Da like-et da gaaziaret.